Prabhu, noi las bedni reba siharul da arge gantsloba. Eglam ai chokhos udabnoebshi davdivart da gadvili es Kalifornis udabno, Arizonis udabno. Da povtis kar umetesat ekha meras maxsendeba, povtis ari iseti gamomshrali da iseti მშრალი და ნუ უდაბნოს პეიზაჟი ყოველთვის ვესახება ხოლმე და ნუ მე პირადად ყოველთვის ასე წარმომედგინა. მაგრამ ნახეთ უკვე როგორ მომენტში ვართ, აი გონი ეს არის ყველაზე ლამაზი პერიოდი უდაბნოსი. ეხა ცოტა მოწვიმა და სველად არის, ნუ დასველებულია მიწა. და ნახეთ რა ლამაზი ფერებია. რა ის კაქტუსები თიმეებით. არ ვიცი ეხა ტელეფონში როგორ აჩანს, მაგრამ აი ხა მე რო უყურებ აი გაზაფხულის ის რო არის რა, ხო იცი და ჭიმა რომ მოვა ხოლმე და სასიამოვნო სურნელი რო არის რა. ეს მე თბილისში ვიძახი და საქართველოში ვიძახი და ნუ საერთოდ გაზაფხულს ხო მაგ თვისება და რატომაც გონია რომ აქაც აი ესეთ რაღაც ახლა გარეთ კი ვიყავი, მაგრამ ისეთი სუნი არ მიგძნია, წინდა მეჩქარებოდა ძალიან, მაგრამ აი ახლა რასაც უყურებ აი გააკვირდეთ რა ლამაზია ხო თავისებურად, მაგრამ შეიძლება ესეთი ეფექტური სილამაზე არა, მაგრამ მე მგონი გაზაფხულის ამ პერიოდში ყველაზე ლამაზი და ყველაზე ასე თქვა სიცოცხლის უნარიანია უდაბნო. ნუ თავისთავად ეხლა ბოტანიკოსები ვინც არიან და მცენარეებთან აქვს საქმე, არა მარტო ბოტანიკოსები, ჩვენც ვიცით ხო, არის იბადება, მერე იზრდება, ყავის ყვება გარკვეულ პერიოდში მცენარე და გაზაფხული და ესეთი სიცოცხლე იგრძნობა ამ პერიოდში, ხო? და ალბათ აი უდაბნოსაც აი ეს ამ მომენტში ვართ ახლა ჩვენ. ამ სიცოცხლის მომენტში და თავში აი მე მაგალითად ძალიან დადებითად დავიმოხდი. აი ის მიხარია რომ გონი ასეთ პერიოდში ალბათ სხვა დროს არ იქნება რა, აი ეთქობა ეს სველი რო არის. თან მითუმეტე წვიმა ახლა ძალიან იშვიათად არის ხო უდაბნოში. თუმცა ზამთარში ხო ვიყავით, მოთავლილი რო იყო უდაბნო ის კი ნახეთ. ზამთარი მაინც ზამთარია, მაგრამ ნახეთ იქით რა მწვანეთ არის და აი აქითაც ისეთი აი ხვარი გამომხმარი ბალახი ხვითელი და აი აქაც ეს სიკვითლი ისე არის ჩვენო ისა იცნობა რომ გამომხმარი არ არის რა. ალბათ ეს არის აი ეს დადებითი ენერგია თუ როგორ ვთქვა ის კარგი რაც მოდის საერთოდ საერთოდ მცენარეებში და ხომ მოდის ეს რო ყვავის, რო ხარობს, რო იზრდება. აი თავისებად უდაბნოს ესეთ იმას გთავაზობს. ახლა მე ვერ მოვტვინე და აი თავი დროზე ალბათ გავჩერდები და მივარ და ნახავ რო ასე მოგეცა საშუალება და აი ესეთ აყვავებული უდაბნო ნახოთ უკვე არაშორიდან, არამედ მივიდეთ და ხელი მოუკიდოთ აი ეგეთი გასაჩერებელი მეგულება. ეხლა პირდაპირ რო გავაჩერო ის პირას. პოლიციელი დამადგება და არ მინდა ეხლა პოლიციასთან ურთიერთობა. აი ჯერ დავთქვით ასე და ალბათ საშუალება მოგვეცემ და სამე გავჩერდები და ხელით მოუკიდებთ ამ ასე ვთქვათ უდაბნოს კოპციობას. უდაბნოს როგორც ყველა ადამიანი და ყველა ცოცხალი პიროვნება, მაგრამ აი პირადად მე ხო არის რაღაცა პერიოდი, ალბათ მე იმას ვამბობ, რასაც ყველა გძნობს, რომ რაღაცა აი ყოველთვის გიხარია, ხო, აი ლამაზი ხარ რა. ფაქტურად ყველა ადამიანი ახალგაზრდობაში ყველა ლამაზია. ნუ ბავშვობის პერიოდში არის ანგელოზი, მე ხმაწვილი ხდება და მე აი ახალგაზრდა რო აი ყველაზე ესეთი რუსულად რო აი ჩილავეთ ცვიტო ალბათ აი ეს პერიოდი უდაბნოს. აი წე შეძლები დაგვარად დათყვით ასე მანქანიდან და მეც ვიპოვი ალბათ გასაჩერებელს და უფრო ხეც მოვკიდებ ამ სილამაზეს. აი მე მაგრამ სიამონებს, ნუ ხომ სიამონებს თუ არ სიამონებს, ყოველ შემთხვევაში უდაბნო გვაჩვენებს თავის ყველაზე კარგ მცენარეების სახით, ყველაზე კარგ ლამაზ და მშვენიერ პერიოდს თავისი ცხოვრებისა. აქედან
არ აქიდან ცოტა შორი და როჩას არ ჩანს ესე ისევ მოჯობია არჯვენა მხარეს უყუროთ. ჩვენ ისე და ისე ჩვენ ნაცნობ უდაბნოში ვართ, ეს ნევადიდა რო გადადიხა კალიფორნიაში, ამჟამად ხა კალიფორნიაში ვარ და ამას ეძახიან კალიფორნიის უდაბნოს. საერთოდ აი კალიფორნიას რო შეხედოთ რუკაზე, მაჯნე სულ ასეთი მშრალი ისინია რა, ნუ ტერიტორიები, ნუ უდაბნოა რა. ეხლა ჩვენ ყოველთვის წარმოგვიდგენია უდაბნო ქვიშით, ეხლა საჰარას უდაბნო, ხარაპუმის უბანო ქვიში, მაგრამ ქვიში და ესეთი ქარიანი დიუნები რო არის ხო, მაგრამ ის ახლა სვანარი უდაბნოა. ასეთ უდაბნო მე ამერიკაში არ მეგულება. მარტო ქვიში რო იყო, თუმცა ნევადაში, ხო, ნევადაში არის, მაგრამ აი ესეთი ნევადაში კი არის, მაგრამ ნევადაში უფრო მიწი, რა ქვია, მიწის მაგვარი უდაბნო რა, გამომშრალი მიწა. მაგრამ აი ესეთი აი როგორც საჰარაში და არაყუში როა, ასეთი არ მეგულება ამერიკაში რა, მგონი რო გადავხედო ჩემ ცოდნას, ხო, მგონი არ არის ასეთ უდაბნო, აი ვერ გეტყვით, არ ვიცი. Ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამდენს დავდივართ, მასეთ რაღაც არ გვინახი. ჩვენ სულ ძირითადად აი ესეთ უდაბნოებს ვნახულობთ, ისეთ გამომშრალ და ესეთ უსახურ, აი გამომშრალ სიტუაციაში, მაგრამ ისეთ მცენარეები გამომშრალია და ახლა ეს მცენარეები ყვაობენ, ხარობენ. დაველოდოთ, აბა მივიდეთ ახლა ისეთ ადგილას, სადაც ხელი შეგვიძლია, ხელი მოვკიდოთ და დავთქვით ასეთი ბალახის როგორა თქვა, ახალგაზრდობით, ახალგაზრდობით. ახლა საქართველოში უდაბნო სადაც გვაქვს დავით გარეჯის მიდამოებშია, ხო? უდაბნო, მაგრამ გაზაფხულზე მოხვედრილი ვარ იქამ. აქ იქამ სვანეთ არის და სვანეერად არის და აქ ხო აი ნუ შევადაროთ რა ფაქტიურად ასია რა. მაგრამ დავით გარეჯი აი სოფელი უდაბნოა რო იქ აი გაზაფხულზე აი სულ მწვანეა და ისეთი ლამაზია და აქ ცოტა სულ მწვანეერად არის. ნუ ალბათ თავითავად ეს სცენარებია დამოკიდებული დავით გარეჯი უფრო ბალახი, ბალახი და ალბათ ხაჯიშის ბალახია, მაგრამ აქ ბალახი არ არის, აქ უფრო აი ეს ბუჩქოვანი სცენარებია და ამ სცენარებია. არ ვიცი. აი ცოტა შორს მეგულება რესტარია და აი უბრალოდ გული დამწდება რომ ამ სცენარეულ საფარს თუ მოშორდით და იქ ღია უდაბნოში თუ გავჩედით, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს რომ აი ეს სცენარეულობას მაინც შევეხებით. ნახოთ, ნახოთ, თავარია მოვინდომოთ და ჩვენ რასაც ვინდომებთ, ყველაფერი ვისრულდება, არა მეგობრებო? ჩვენებს სადა ვართ? აი ვახოდეთ ბარშოუს, აი ჩვენი მანქანა სადაც ხათი, აი ამ პერიოდში აი რაღაც იქ მწვანე თაჩას, ალბათ იქ თუ გამოჩნდა რესტარია, კარგი იქნება რომ საშუალება მოგვეცეს რომ გავჩერდეთ. ეგზიტზე გავჩერდეთ თუ შეგვთება ეგზიტი იქნება, მაგრამ აი ეხა მაჟრო გავაჩერო აქ თან კალიფორნიის პოლიცია ძალიან ისეთია რა, ყველაფერზე გეპოტინებიან და მომაკითხავ და არ ვიცი ჩვენ როგორი ტაქტიკა გვაქვს, ვერ ვკითხებს, არ ვასმევნებთ ხოლმე ადამიანებს, უფრო სწორედ ფორმიან ხარ, თორე კითხები დამისვით ამერიც კი და ყველა კითხებზე სათავარო აქციად პასუხი. და თვალუწვნილი სივრცეები და მთელი უდაბნო თავისი, არ ვიცი ახლა რა მცენარეებია კან ისინი, არაპომის უდაბნოებში სახსავს ეძახდნენ ქართულად როგორ არის მთელი ეს ასე ვთქვათ, ნუ არ ვიცი ახლა პირობითად სახსაულები, ანუ ბუჩქები ასე ჯობია, ყველა გამწვანებულია და ყვავის ამ ხელას სივრცეა. გადახედე. სამწუხაროდ ჩემი ვარაუდი გამართლა, დავეშვით აღმართზე და აი ცოტა
როგორც თქვა, ციტრისკენ მიმავალი ბუჩქები, ფერებში გადასული ბუჩქები აღარ არის რა. და ცენარეთა საფარიც უფრო კლებულობს. ნახულობ და იქით არ მინდა ეხლა იქით დასახლება და მოდი ეხლა ცოტა პოლიციელის დედაც ვატერე, მოდი გავაჩერებ, თვითონ ავარიულად გამიფუჭ და 5 წუთში მაინც მინდა მოვკიდო ხელი ამ სცენარეულობას. აი, თვითონ გამიფუჭ და მანქანა. თვითონ ეს მომენტი მე ვიცი ხვალზე, ეხლა ათავრობა გაშრება. და ჩვენ მოვკიდეს საშუალება არ მოგეცემა. აი ესე გავჩერდები. ოპა. ავარიულ ჩავთა. გრებო, ასეთი საქციელი ეხა სწორია თუ არა, ვინმეს ვატყუებთ? ეს ყვილი ცოდვა თუ არა, მაგრამ არ უშავს ისეთ, იმიტომ რომ ამ ვარიანტს არ გავუშვებ ხელი და აყვავებული უდავნო როგორ უნდა ნახოთ. მაგრამ ეხლა ვითომ მე ჩავარდე და გადავიდეთ. დავიდეთ. აბა აყვავებულო უდაბნო. საქართველოს წარმომადგენლები მოვიდნენ და უნდა შეგამოწოთ. აბა რა ხართ, რა ხარბა. აი, ეს ყოველთვის რაც უდაბნოში მოსვას უ გამომხმარი იმეს. აი, აყვავებული ხარ. რა მცენარეა ეხლა ეს გაიგე? აბა სუნი აქ ნეტავი უსუნო. მოვიწამო, რაღაცა სუნი აქვს, მაგრამ ისეთი. ეხლა ეს და აი ეს ეხლა რა არის? იმედია გველი არ შემხება, ხო, სისველია ეხლა და აი მე ეს რა არის? აი ეხლა ეს. ამას სუნი აქვს ნეტავი. ო, აი ქინძის სუნი აქვს, ქინძის. კინძი, აი დიდი ცოდნი არა ვარ მე პიანელობაში და მეებში, მაგრამ აი სუნი აქვს. აბა ეს ნახოთ ახლა ხე. ამ უდაბნოში ერთი ხე როგორ გაიზარდა. აა თვითონ ნაძვივით არის, ხო? ნაძვია ვითო? ხო, რაღაც ნაძვი, ეტყვა ჯიშია. კი აქვს. კი აქვს, მაგრამ ისეთი პეტრი არა. ბალახი, ნუ ბალახი ახლა. ასეთი ბალახი ბალახია. ასეთი სუნი საქართველოში ჩემხედრი ამ ბალახს, მაგრამ ახლა ეს უნდა იცოდე. აა ეს რამ გაახმო, კაცო, გაზაფხულზე. ეს ეთქო აყავდება ესა? რა არა, აი აი ამ ფერებს ვეძებდი რა. აი ეს აი ეს მოდებული იყო მაღლა, აი. აი ციტლად რო იყო და ეთქო ბახ ცოტაა და აი ცეთლათ არის, აბა მას საფი. აბა მას რა გემოამეთი რა სუნი აქვს? აო, აი ეს უკვე სასე ამ სუნი აქვს. აო, ეს ვითელია. აბა მას უსუნოთ. და რამდე იყო ამ პატარა ტერიტორიაზე? სცენარი ნახეთ, ხო? ეს 1 2 ის ხანერია 3 იქით აღარ გადავატალ ახია. მოდებულია, ხო, ეს ცოტა სვანერია. ეს ხეც ნახეთ, ნაძვის მაგვარი. ესეც ნახეთ. ა? და ცოტა ხანში უშოსორეთ, რა ვიცი, ალბათ არ ამდე პერიოდში ეს მეორე უკვე ყველაფერი გადახმება და თავისთავად ახლა ეს სცენარიულობა კი ცხოვრობს, მაგრამ თავის წესით არის. უდაბნოს წესით ცხოვრობს. და გველების ანიმალები რა საინტერესოა. შეძრალები არიან საერთოდ. აი ფიქრობ, აი ჭიანჭველები რო გვდებიან ხოლმე, აი ეს არის რა. სახლებს რო აკეთებ. ხედავთ უკვე რა ესე წალი მოდის. თქვა ზოგიერთ ფიმარობას ასე გადის წალი და
ჯერი? აი. ბაჭუჭყიანი იყო და წვიმამ გარეცხა რა კარგი. წავიდე, წავიდე ჯერი. ნაღდათ არ გინდა ხა პოლიციელი მოვიდეს. მოდი გადავხედოთ, ასე თქვათ, უდაბნოს გაზაფხულს. ყველაზე, ცხოვრებაში ცხოვასია რო. გაზაფხული ადამიანის ცხოვრებაში ყველაზე ლამაზი და გენიერი პერიოდია. ასია ბუნებაშიც. ასია სამყაროშიც. და ყველას მეგობრებო, სულ გაზაფხული კონდეს სულში. დაბერდები თუ მოხუცები გავხდებით, აი სული რო არ ბერდება, აი სული ხნები ახალგაზრდა, არა? გაზაფხული არის სიცოცხლის მამოძრავებელი ძალა. წავიდე, წავიდე თორე. შარი და მაიმუნობა ჩვენ აღჭდება ხა. დაუბრუნდეთ ისე ჩვენ გზას. всё, წავედ. პოლიციის აღარ გეშინია. არა, მეგობრო, კი არ მეშინია, უბრალოდ აი ზედმეტი კითხები არ არის საჭირო რა. კარგით, აი მეგობრებო, ხა გადავხედოთ ჩვენ უდაბნოს, გაზაფხულის ზეიმს, სიცოცხლის ზეიმს. ალბათ ორ სამ პირაში არ ვიცი ამდე ხანში წეგანაც კი ეს ყველაფერი გადახმება და უკვე უდაბნო გახდება უდაბნო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოგვეცრა საშუალება გაზაფხულის უდაბნო გვენახა, ხო? კიდე კაი გავჩერდი, თორე ახლა იქ ბეიკერი მოდის, ის მოდის, ეს მოდის და უკვე მაგის თავი აღარ მქონდა და ნუ ყოველ შემთხვევაში ჩაგვეთვალა, არა მეგობრებო? გაზაფხულის უდაბნოც ნახეთ. კარგი დავა, გემშვიდობებით მეგობრებო, საინტერესო მომავალ ვიდეობამ და და ყველას ისურვებ წარმატებას და ზურაბის ნუ შეგეშინდება. ბატ. კარგად.